Tivne devdariani mogupoba upro mets, rapas sixtis civilizebuli samparo akhla borutebis dasamartsqeblat da rogur tsarmoudgeniat amerikelebs ukrainis kide upro aktivuri tanebdova. Საგამშვიდობის მიშა, პრეზიდენტობის მეორე წელი ჯო ბაიდენისთვის განსაკუთრებული და ექსტრაორდინალური გამოწვევებით დაიწყო. ქვეყნის ყველაზე გამოცდილ პოლიტიკოსს, რომელმაც ამერიკის კონგრესში 36 წელი გაატარა, შემდგომ კი ვიცე-პრეზიდენტის როლში ახდენდა გავლენას მსოფლიო პოლიტიკაზე, ახლა უწევს დაამტკიცოს, რომ შეუძლია ომის დასრულება და ვლადიმერ პუტინის დასჯა, ომის კრიმინალის და ჯალათის, როგორც ის რუსეთის პრეზიდენტს თავად უწოდებს. 8 მარტამდე ბაიდენის ადმინისტრაცია წავედ აკრიტიკებდნენ შეერთებულ შტატებში რუსულ ენერგო იმპორტზე ემბარგოს დაწესების დაგვიანებისთვის, განსაკუთრებით კონგრესი გამოირჩეოდა, თუმცა საბოლოოდ ორპარტიულმა წნეხმა გავლენა მოახდინა ამერიკის პრეზიდენტზე და ჯო ბაიდენის გადაწყვეტილებით შეერთებულ შტატებში სრულად დაიბლოკა რუსული ენერგო რესურსების შემოტანა. ეს იყო პოლიტიკურად ძალიან რთული გადაწყვეტილება, რადგან აღნიშნულ ბრძანებას ავტომატურად მოჰყვა ქვეყანაში საწვავზე რეკორდული ულად ფასების მატება. ახლა ამერიკელები საწოლში ისტორიულად მაღალ ფასს იხდიან. შეერთებულ შტატებში უკრაინის საკითხი მნიშვნელოვნად არის ინტეგრირებული შიდა პოლიტიკურ დისკურსში. ეს დაიწყო ჯერ კიდევ დონალდ ტრამპის პრეზიდენტობის დროს და ახლა მიმდინარე ომით უკრაინა თავისთავად მოექცა ამერიკული პოლიტიკის ინტერესში. უკრაინის თემა არის მთავარი საკითხი ის, რის შესახებაც საუბრობს ამერიკული მედია და საინფორმაციო ბადე სრულად არის მოცული უკრაინაში მიმდინარე მოვლენების და ამან გადაფარა ისეთი შიდა მნიშვნელოვანი პოლიტიკური პროცესები, მაგალითად როგორიც არის ამერიკის უზენაეს სასამართლოში პირველი შავკანიანი ქალის არჩევა მოსამართლედ, რომელიც რამდენიმე დღის განმავლობაში იმართებოდა ამერიკის კონგრესში ამასთან დაკავშირებით მოსმენები. დედაქალაქზე დაკვირვებით შემიძლია გითხრათ, რომ აქ ხშირად შეხვდებით ქუჩებში უკრაინის დროშებს, ასევე მანქანებზე უკრაინის მხარდამჭერის გამომხატველი სტიკერები არის ხშირად. ჯერ კიდევ საპრეზიდენტო არჩევნებში კანდიდატად ყოფნის დროს ჯო ბაიდენმა გასცა დაპირება, როგორც ამერიკელი ხალხისადმი, ასევე მთელ მსოფლიოს დახმარება, რომ ამერიკა დაუბრუნდებოდა გლობალურ სცენას, როგორც ლიდერი ქვეყანა და უკრაინაში ამერიკის ძალიან მასშტაბური ინვესტირებისა და ჩართულობის ხარისხით თუ ვიმსჯელებთ, ნამდვილად ჯო ბაიდენი ცდილობს საკუთარი დანაპირების ასრულებას, იმის გასაგებად უჭერს თუ არა ხარს ამერიკის პრეზიდენტ საკუთარი მოსახლეობა. ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ გამოგვეკითხა ვაშინგტონელები და გაგვეგო თუ რამდენად არის მხარდაჭერა ამერიკელ ერში საკუთარი პრეზიდენტის ადმინისტრაციის საქმე უკრაინის ომს ეხება. რა თქმა უნდა, თვალს ვადევნებ და კარგად ვიცი, რაც უკრაინაში ხდება. ჩემი ოჯახის რამდენიმე წევრი სამხედროა და ერთი მათგანი უკრაინაში თავისი ნებით წავიდა საბრძოლველად. ამიტომ ჩემთვის ძალიან მტკივნეულია იქ მიმდინარე ამბების კითხვა. მხარს ვუჭერ უკრაინისთვის როგორც ჰუმანიტარული, ასევე სამხედრო დახმარების გაგრძელებას. ეს მათ ახლა ძალიან სჭირდებათ. War is just a bad thing for mankind. ომი ეს არის ყველაზე საზარელი რამ, რაც ადამიანმა შეიძლება გააკეთოს. არც ერთ ქვეყანას და არც ერთ მთავრობას არ აქვს უფლება ჩაერიოს მეორე ქვეყნის საქმეში და ძალდატანებით განუსაზღვროს მომავალი. ბევრი პროპაგანდა უკრაინის ომის წინააღმდეგ და მინდა ნათლად უთხრა ყველას, რომ ამერიკა უკრაინის გვერდით დგას. ჩვენ თქვენ მხარში გიდგავართ. რაც კი მათ საბრძოლოდ შირდებათ, ფიქრობ ყველაფერს უნდა ვაძლევდეთ და დიახ. ხედავთ იმისა, რომ მე დღეს უკრაინის ომის გამო მეც ვიხდი საწვავში, მზად ვარ ასე გავაგრძელო. აქ საქმე ადამიანების სიცოცხლეს ეხება. დიახ, დიდი ყურადღებით ვაკვირდებით უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს და ეს საშინელებაა, რაც ახლა უკრაინელი ხალხის თავსტრიალებს. მხარს უჭერთ ბაიდენის ადმინისტრაციის მიერ გაწეულ დახმარებას და ნამდვილად უფრო მეტი ჰუმანიტარული თუ სამხედრო დახმარების გაწევას უჭერთ მხარს. რა თქმა უნდა, მზად ვარ საწვავში მეტი გადავიხადო, სამაგიეროდ ვნახო ამ ომის დასასრული. ამავე აზრზე არიან ჩვენი მეგობრებიც. გვესმის, რომ ფასების მატება კარგი არ არის, თუმცა ეს არის კომპრომისი უფრო დიდი მიზნის მისაღწევად, რაც ომის დასრულებაა. ერთ-ერთი ბოლო სოციოლოგიური კვლევით, რომელიც Pew Research ცენტრმა ჩაატარა 7-13 მარტს და გამოკითხა 11000-მდე ამერიკელი, ირკვევა, რომ გამოკითხულ ამერიკელთა 47% იწონებს ჯო ბაიდენის სტრატეგიას უკრაინასთან მიმართებაში, 39% კი არ მოსწონს. ამავე კვლევით ირკვევა, რომ ქვეყნის პოლიტიკური სპექტრის ორივე მხარეს, რესპუბლიკელები და დემოკრატები, მხარს უჭერენ ჯო ბაიდენს არსებულ სტრატეგიაში უკრაინის ომისადმი.
Adrindeli skepticismis miuchedavad, rusuli agresii sin avgad, mukavshire, chidro, tanam shomulbas, mkhartuchers, resublical tatit kmis sami, meuthedi, samutstat, sameti procenti, da cheheva. Demokrateps, gatsilebit, magali, otkhmutta, huti procenti, asavim khartuchers, mukavshire, tanertad, antiputinur sankcieps. Miuchedavad, sahahom, khardacherisa, americis, prezidentis, admi, ukraina samimnare, molinetan, dakavshirebit, Joe Bidenis, muconevis, rating, Bolo ertit ce scamalobaši da ahlobit 10% shemtsirda, tumsa ar shetsvila ianuri shemdgom da mas mkhars kval amerikelta 53% ujers. Gamokitkhul amerikelta titkmis nakhevarze meti miichnevs rom rusetis ukrainashi shechra tsarmodgens amerikis erovnuli interesebis tvis saptkhes. Ukrainis tema darcheba amerikis politikuri diskursis natsilad umis dasrulebis shemdgomats da upro parto kontekstshi sagare politicuri mimartuleba da es ganzomileba Joe Bidenistvis darchenili prezidentobis tslebis gamolobashi ikneba ert-erti mnishnolovani gamsazgveli faktori imisa shefasdeba tu ara misi prezidentoba tsarmatebulot tu tsarmatebulot. Mazloba demna demna devdarianma gaqvatsno ganzqobebi Washingtonidan.